მოდით გავუშვათ Windows Explorer-ი. Კომპიუტერის ერთგვარი დავთარი, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია ჩავიხედოთ კომპიუტერში დასაწყობებულ ინფორმაციაში. ხელი მიგვიწვდება იქ არსებულ სრულ მასალაზე. ამისათვის მაუსის მარცხენა ღილაკით ერთხელ ვაწკაპუნებთ Internet Explorer-ის სწრაფი გაშვების ღილაკზე. Გახსნილ ფანჯარაში ვხედავთ კომპიუტერში განთავსებული ინფორმაციის განლაგების სტრუქტურას. დავაწკაპუნოთ პუნქტზე კომპიუტერი, რითიც გავშლით მის შემადგენლობას. აქედან შეგვიძლია ვათვალიეროთ მისი ყველა დონეები, ვცვალოთ განლაგება და ვმართოთ მისი ცალკეული ნაწილები. როგორც ხედავთ, ფანჯარა გაყოფილია ორ, მარცხენა და მარჯვენა ნაწილად. Მარცხენაში ყოველთვის ჩანს კომპიუტერის მთლიანი სტრუქტურა, მისი ზედა დონე. მარჯვენაში კი ჩვენი ბრძანების მიხედვით იშლება ესა თუ ის კონკრეტული უბანი, ფოლდერი, საკავალდე. Მივბრუნდეთ მარცხენა ფანჯარასთან. Აქ ძირითადია პუნქტი კომპიუტერი, რომელშიც მართლაც მთელი კომპიუტერია ჩამალული. Ჩამონათვალის დანარჩენი ობიექტები კი წარმოადგენენ ზედაპირზე სიადვილისათვის ამოტანილ ცალკეულ საქაღალდეებს. Როგორც ვიცით, მარცხენა ფანჯარაში კომპიუტერზე ერთი წკაპით მარჯვენაში იხსნება მისი მსხვილი შემადგენელი ნაწილების დისკების ჩამონათვალი. Ორი წკაპისას კი ამავდროულად იგივე ჩამონათვალი მარცხენა ფანჯარაშიც, ოღონდ სხვა სახით. Მის მარცხნივ მოთავსებულ მცირე ზომის ისარზე წკაპებით, შექცევადად ვშლით, ან ისევ ვფარავთ ამ საქაღალდის შემადგენლობას. Მარჯვენაში დისკები ორ ჯგუფადაა დაყოფილი. ზემოთ მყარი დისკები, hard disk drives. ქვემოთ კი გადასატანი დისკები, devices with removable storage. პირველნი მყარად ჩამონტაჟებულია კომპიუტერში და მათზეა ჩაწერილი ყველა პროგრამა თუ ჩვენს მიერ შექმნილი მასალა. მეორენი კი ფაქტიურად ბუდეს წარმოადგენენ რამოდენიმე ნაირი ტიპის გადასატანი დისკების კომპიუტერთან შესაერთებლად. მაგალითად, DVD drive, ეგრეთ წოდებული CD-ს, ანუ ლაზერული კომპაქტ დისკის ბუდე. მყარი დისკი, როგორც წესი, ორია: C და D. ზოგჯერ ეც. ამ ხეთში ჩვენ თვალნათლივ შეგვიძლია დავინახოთ მათი შევსებულობის ხარისხი. მარცხენა ლურჯი მხარე მათ ზოლზე გვიჩვენებს, თუ სრული დისკის რა ნაწილია დაკავებული მასზე ჩაწერილი ამა თუ იმ ინფორმაციით. მარჯვენა თეთრი კი შესაბამისად ჩაწერისათვის თავისუფალ ცარიელ მოცულობას. იქვე ქვემოთ ეს CDD-ები რიცხობრივად არის გამოხატული. კერძოდ, ამ შემთხვევაში დისკთა დაკავებული თუ თავისუფალი მოცულობების CDD მითითებულია გიგაბაიტებში. ეს არის ინფორმაციის ზომის შედარებით მსხვილი ერთეული. თუ კი ერთ-ერთ C დისკზე ორმაგ წკაპს მოახდენთ, გაიშლება მისი შიგთავსი. როგორც წესი, C დისკზე ჩაწერილია ხოლმე ოპერაციული სისტემა თუ სხვა მოქმედი პროგრამები. შესაბამისად, D დისკს ვიყენებთ ჩვენი სამუშაოს დასასაწყობებლად. მოდით ფანჯრის ზედა მარცხენა კუთხეში მოთავსებული უკან და წინ ისრებიდან ავირჩიოთ უკან, დავაჭიროთ მას და დავბრუნდეთ ჩვენთვის მიმდინარე ხედის წინამორბედ ხედზე.
D-diskis marçxena panjaraşi gasashlelat, mis marçxena mtsire isarze vatskapunebt. Da gaxsnil chamonatvalshi gamochindeba kholot sakagaldeebi. Tu ki imave D-diskze chavixedavt ukve marjvena panjaraşi mis gamosakhulebaze or magi tskapit. Davinakhavt rogorc igive sakagaldeebs, aseve failebsats. Არ დაგვაბნიოს იმან, რომ ეს ხედი განსხვავდება იმ იერისგან, რომელსაც ჩვენ უკვე ვიცნობთ. Უბრალოდ, აქ ხედვის განსხვავებული რეჟიმია მოცემული. Მაგრამ ჩვენი ნება ავირჩიოთ ხედვის სასურველი რეჟიმი ამ თუ სხვა უბნებისათვის. Მოდით ორმაგი წკაპით შევიდეთ ერთ-ერთ საქაღალდეში და ავირჩიოთ მისი დათვალიერების დეტალური ხედი. Ამისათვის მაღლა მდებარე ჰორიზონტალური იარაღთა პანელის მარჯვენა მხარეს ცირე ისარზე წკაპით ჩამოვშლით ხედვის რეჟიმების სიას და თან მიმდევრულად თითო წკაპით ავსახავთ ამ საქაღალდის შიგთავს თითოეულ მათგანში. ზედიდი პიქტოგრამები, extra large icons, დიდი პიქტოგრამები, large icons, საშუალო, medium icons, და მცირე პიქტოგრამები, small icons. Сия лист, деталури, details, крамитеби, tiles, шиктавси, content. Эс режимеби განსაზღვრავენ ხედის სახეობას მარჯვენა панჯარაში. Საბოლოოდ ავირჩიოთ ხედი დეტალური. Მარცხენა სვეჩი საქაღალდეებისა და ფაილების ჩამონათვალს ხედავთ. ფაილი წარმოადგენს ინფორმაციის ერთობლიობას ჩაწერილს დისკზე საკუთარი ინდივიდუალური დასახელებით. Მისი დასახელება შედგება საკუთრივ სახელისა და ეგრეთ წოდებული გაფართოებისგან, extension. ისინი გაყოფილია წერტილით. Სახელს ფაილს ანიჭებს თავად პროგრამა, თუ ეს ფაილი პროგრამულია, მის მუშაობაში იღებს მონაწილეობას, ან ჩვენ თვითონ, თუ კი ფაილი ჩვენი შექმნილია. გაფართოება განსაზღვრავს ამ ფაილის ტიპს, ანუ რომელ პროგრამაშია შესაძლო მისი გახსნა და მუშაობა მასში. გაფართოების გარდა ფაილის ტიპზე თვალნათლივ მიგვანიშნებს მისი პიქტოგრამა. ამის გასარჩევად დროებით ავირჩიოთ ხედვის რეჟიმი დიდი პიქტოგრამები, large icons, და გავარჩიოთ სხვადასხვა ტიპის ფაილები მათი პიქტოგრამების მიხედვით. Magalitad, Word document, teksturi dokumentis paeli. Excel worksheet, programma Excelis, anu elektronuli tsxrilebis paeli. Daarkivebuli paeli. Prezentatsiebis paeli, programma PowerPointshi sheknili. Egretsodebuli JPEG-a, grafikuli foto gamosakhulebis ერთ-ერთი გავრცელებული ფაილის ტიპი. ამ რეჟიმში ჩვენ თვით ფოტოს მცირე გამოსახულებასაც ხედავთ. ეს მხოლოდ მცირე ნაწილია ფაილთა ტიპების ნაირსახეობიდან, მაგრამ ძირითადად ამ ტიპებთან მოგიწევთ ურთიერთობა საწყის ეტაპზე. თქვენს მიერ კომპიუტერში შექმნილი ნებისმიერი ნამუშევარი ამა თუ იმ ფაილის სახით შეინახება მის მეხსიერებაში. Და შემდგომ საშუალება გექნებათ
Şesabamisi programit tavidan gaxsnat da imushaot masshi. Sva lotigi sruliat sheuzgudavi jeradobit. Chamonatvali failta garda sakagaldeebsat sheitsobs. Sakagalde analogiuria chveulebrevi sakagaldisa an ujrisa. Romelshit vinakhavt svatsva tsalkel purtsleps an nifteps. Am shemtkhovashi ki failps. İgi şeknilia, kompüterşi arsebuli uamravi masalis katalogizatsiyi satviz. Tematuri dajgupebi satviz. Failisa aregos, igi programis ançuens miyeri ikmneba da dasaheldeba. Sakagalde epşi daxaris xebiz gareşe, şeuzlebeli ikmnebo da auratsxeli failis dzebna tumastan mushaob. Sakagalde şeyleba şeyitsavdes sva sakagaldeebs. İsini tavis mxriv sva sakagaldeebsa da failebs da ase ikmneba hierarkhiuli struktura, anu katalogta xe. Rotsa gvinda chvens mier garkveul temaze sheknili tu mopovebuli failebi tsalke gamovqot da davajgupot. Mcirdeba akhali sakagaldis shekmna. Amisatvis marjvena panjaraši jer ert-ert sakagaldeze ormagi tskapit shevdivart mis shignit. Ik jer araperi. Tsariel adgilze mausis marjvena ghilakis tskapit khsnit kontekstur menyus. Mausis kursors machvenebels შევაყოვნებთ პუნქტ new ახალის თავზე და გვერდზე გახსნილ ჩამონათვალიდან ვირჩევთ folder საქაღალდე. ჩნდება ახალი საქაღალდე, რომლის სახელად თავისთავად მოცემულია new folder ახალი საქაღალდე და ეს სახელი ლურჯადაა მონიშნული. Monishnis rejimidan gamousulelat klaviaturis meshoebit avkrebt im sakhels romelits gvinda mivanichot am sakagaldes magalitad pirveli satsdeli da bolos davatskapunebt misi aris garet rata es sakheli davafiksirot im shemtkhovashi თუ კი ეს წკაპი თავიდანვე გავაკეთეთ დაფიქსირდება სახელად new folder. Მის შესაცვლელად კი ნებისმიერ მომენტში ვასრულებ დასახელების მინდორზე ორ ერთმანეთისგან ერთი წამით ან მეტი ინტერვალით დაშორებულ წკაპს. რის შედეგადაც კვლავ ირთვება სახელის შეცვლის რეჟიმი და კვლავ შეგვიძლია დასახელება ავკრეფოთ. მაგალითად, მეორე საცდელი. საქაღალდის ანალოგიურად შეგვიძლია ახალი ფაილის შექმნაც ამა თუ იმ პროგრამისთვის. დავუშვათ იგივე მარჯვენა წკაპის შედეგად გახსნილ კონტექსტური menus პუნქტ news ახალის თავზე მაუსის კურსორის დაყოვნებისას გახსნილ ჩამონათვალში ვირჩევთ ამჯერად Microsoft Office Word document პროგრამა Word-ის ფაილი. Თავისთავად შემოთავაზებულ სახელს New Microsoft Office Word Document სადამ ის მონიშნულია ლურჯად ასევე ვცვლით სასურველი სიტყვის ან სიტყვების აკრეფით. მაგალითად Word-ის ფაილი. და ამ სახელის დასაფიქსირებლად ვაწკაპუნებთ ცარიელ სივრცეზე. Word-ის ახალი დოკუმენტის გახსნა, რა თქმა უნდა, თავად Word-ის პროგრამიდანაც შეგვიძლია. Ამ გზას ჩვენ
Microsoft Word-ის განხილვისას გავეცნობთ. აქ კი ანალოგიურად ვქმნით სხვა პროგრამების ახალ ფაილებსაც. მაგალითად, Microsoft Excel-ის ფაილს. დავარქვათ მას Excel-ის ფაილი. Ეხლა ავითვისოთ ფაილებითა და საქაღალდეებით ოპერირება. გადატან გადმოტანა. ზედა დონის საქაღალდეში ამოსასვლელად გამოვიყენოთ კლავიატურის ღილაკი, ანუ კლავიშა Backspace. იმისათვის, რომ ობიექტებზე რაიმე ოპერაცია შევასრულოთ, ისინი წინასწარ უნდა მოვნიშნოთ. მონიშნვის რამდენიმე გზა არსებობს. Ერთი ობიექტი მარტივად მოინიშნება მასზე მარცხენა ღილაკის ერთჯერადი წკაპით. რამდენიმე ობიექტის მონიშნისას მასზე წკაპები თანმიმდევრულად უნდა შევასრულოთ კლავიატურაზე დაჭერილი კონტროლ ღილაკის პირობებში. ასე მოინიშნება ობიექტები ამორჩევით. Მონიშნვის მოხსნა მარტივად ხორციელდება ცარიელ ადგილზე წკაპით. როცა გსურს ზედიზედ ჩამოყოლებით მოვნიშნოთ ობიექტები, მაგალითად საქაღალდე 1-3-დან გრაფიკული ფოტო 2-მდე, ვირჩევთ ორი ხერხიდან ერთს. პირველი ხერხი. მოვნიშნავთ საწყის და შემდეგ კლავიატურის Shift ღილაკზე დაჭერილი თითის პირობებში საბოლოოს. მათთან ერთად მოინიშნება ყველა შუალედური ობიექტი. მეორე ხერხი. მაუსის მარცხენა დაჭერილი ღილაკით შემოვატარებთ კურსორს ისე, რომ შეეხოს ყველა სასურველ ობიექტს. როგორც ხედავთ, თანაბრად ინიშნება ფაილებიც და საქაღალდეებიც. თუ კიდგას ამოცანა უკლებლივ ყველა ობიექტის მონიშნვისა იმ საქაღალდეში, რომელშიც ვიმყოფებით, ვასრულებთ კლავიატურაზე ორი ღილაკის კომბინაციას, Ctrl და A. ან კიდევ Menus punkt Organize-ში ვირჩევთ Select All, მონიშნე ყველა. ობიექტების გადატანა და დასაწყობება. მოვნიშნოთ ფაილი არქივი და საქაღალდე 1-2. შემდეგ მონიშნვის მოხსნის გარეშე წავავლოთ კურსორი მონიშნული ზონის რომელიმე წერტილში და თან წავიღოთ, გადავათრიოთ ისინი საქაღალდე 1-3-ის თავზე. გაჩენილი წარწერა გვამცნობს Move to საქაღალდე 1-3, ანუ გადატანა საქაღალდე 1-3-ში. ავუშვათ ღილაკი. ობიექტები გაქრება ხილული არიდან. მათ გადაინაცვლეს 1-3 საქაღალდეში. განხორციელდა გადატანის ოპერაცია. მოდით გავაუქმოთ ჩატარებული ოპერაცია ბრძანება undo-ს მეშვეობით, რომელიც menus organize პუნქტშია. თუ კი სურს ობიექტთა 1-3 საქაღალდეში კოპირება საწყის ადგილზე შენარჩუნებით, თანწაღების პროცესში ვაჭერთ კლავიშა Ctrl-ს და ავუშვებთ ოპერაციის დასრულების შემდეგ. ამ შემთხვევაში თავად ობიექტები ადგილზე რჩება, მათი ასლები კი
იქმნება სამიზნე საქაღალდეში. მოდი შევამოწმოთ. ჩავიხედოთ საქაღალდე 1 სამში 2-მაგი წკაპით. ასლები აქაა. დავრუნდეთ უკან ისრის მეშვეობით. იმ შემთხვევაში როცა ობიექტები სხვა დისკზე მიგვაქვს, თავისთავად ხდება არამართი გადატანა move. არამედ კოპირება. ამის ისევ გადატანის move-ის მექანიზმზე შეცვლისათვის კლავიშა shift-ს ვაჭერთ. Და აუშვებთ ოპერაციის დასრულების შემდეგ. არსებობს სხვა გზაც. შეგვიძლია მონიშნული ობიექტების პირობებში მენიუს organize ჩამოშლაში ავირჩიოთ cut, ამოჭრა ან copy, კოპირება. ობიექტები დროებით გადაინაცვლებს buffer-ში, clipboard. შემდეგ შევიდეთ სამიზნე საქაღალდეში და იგივე მენიუდან მივუთითოთ paste, ჩასმა. იგივე პროცედურა შეგვიძლია ჩავატაროთ მარჯვენა წკაპით გახსნილი დამხმარე მენიუდანაც. გვახსოვდეს, ქათის შემთხვევაში ობიექტები გადმოინაცვლებენ. ქოფის დროს კი ისინი საწყის ადგილზეც დარჩებიან. მონიშნული ობიექტების წაშლისათვის ვაჭერთ კლავიშა delete-ს ან ასეთივე პუნქტს ჩამოშლად menu organize-ში. აქ პროგრამა გვეკითხება: დარწმუნებული ვართ თუ არა, რომ ქსურს ამ ერთეულების სანაგვე ყუთში recycle bin გაგზავნა. რასაც ჩვენ უარყოფთ ან ვუდასტურებთ. თავად სანაგვე ყუთში პერიოდულად უნდა ჩავეხედოთ, რათა საბოლოოდ გავაქროთ იქ დაგროვილი ადრე წაშლილი ობიექტები. ამით ვათავისუფლებთ კომპიუტერის მეხსიერებას უსარგებლო ნარჩენებისგან. აქ შევახწევთ მარცხენა ფანჯრიდან ან სამუშაო მაგიდაზე განთავსებული პიქტოგრამიდან. ისევ 2-მაგი წკაპით. აქედან შეგვიძლია ასევე აღვადგინოთ, გავაცოცხლოთ შეცდომით წაშლილი ფაილი. ამისათვის მოვნიშნოთ ის და კონტექსტურ მენიუში მივუთითოთ restore, აღდგენა. ხოლო სანაგვე ყუთის გასასუფთავებლად ცალკეული ობიექტის მონიშნვის გარეშე მენიუში ვირჩევთ empty recycle bin და აცარიელე სანაგვე ყუთი და ვუდასტურებთ. თუ კი რაიმე შეგვეშალა ან არ მოგწონს ჩვენს მიერ ჩატარებული ოპერაცია, შეგვიძლია ვისარგებლოთ უნივერსალური ბრძანებით, რომელთაც აღჭურვილია როგორც ჩვენს წინაშე გაშლილი Windows Explorer, ასევე სხვა კონკრეტული დანიშნულების პროგრამებით. ეს არის undo, გაუქმება. ჩვენ მას უკვე ვიცნობთ. იგი აუქმებს ჩვენს მიერ ჩატარებულ ბოლო ქმედებას და გვაბრუნებს წინამდგომარეობაში. ბრძანების შემდეგომი გამეორებით უქმდება გაუქმებულის წინა ოპერაციაც, მერე იმის წინა და ასე შემდეგ. მაგალითად, მოდით ჩავატაროთ ქმედებები. გადავარქვათ საქაღალდეს სახელი კონტექსტური მენიუს
Rename punktis meşöbit. Ta şemdek gadavitanot masşi faylebi. Uşolo da mis şemdgom. Ավирჩიოთ Windows Explorer-ის მენიუს პუნქტი Organize, მაშინ კი ბრძანება Undo. ხედავთ, რომ გადატანილი ფაილები ადგილზე დაბრუნდა. Undo-ზე შემდეგი დაჭერისას აღდგება საქაღალდის ძველი სახელი და ასე შემდეგ. ფაქტიურად, ამ ბრძანების მეშვეობით ჩვენ უკუსulit ნაბიჯებს ვაკეთებთ. არსებობს საპირისპირო ქმედების ბრძანებაც. Redo. ის გულისხმობს გაუქმების გაუქმებას. ანუ ბოლო ჩვენს მიერ გაუქმებული ოპერაციის კვლავ აღდგენას. მოდით ამგვარად აღვადგინოთ გაუქმებული ნაბიჯები. Menus იგივე ჩამონათვალში Undo's ქვემოთ ვპოულობთ და ვაჭერთ Reduce. Და აღდგა პირველი საქაღალდის სახელი. Შემდეგ გადაინაცვლა ფოლდერებმაც. Ამის შემდეგ კვლავ Reduce დაჭერა შედეგს აღარ გამოიღებს. იგი პასიურია. რადგან აღსადგენი გაუქმებები ამოიწურა. Როდესაც საქაღალდეში არსებული ყველა ობიექტის ხედი ვერეტევა ფანჯრის ხილულ არეში, მისი შიგთავსი სრულად დასათვალიერებლად ვიყენებთ რბიას. ამისათვის თან წავიღებთ რბიას. ვაწკაპუნებთ გადაფურცვის ზოლზე, scroll bar, ან მის ბოლოებში მოთავსებულ ისრებზე. დეტალური ხედვის რეჟიმში საქაღალდეთა და ფაილთა სვეტის გვერდით რამოდენიმე სვეტია განლაგებული. მათში მარცხენა სვეტის შესაბამისი ობიექტების გასწვრივ ასახულია მათი მახასიათებლები. Ამ შემთხვევაში ესენია: date modified მოდიფიკაციის, ანუ ბოლო შენახული ცვლილების თარიღი, type ფაილის ტიპი, size ფაილის ზომა. ეს უკანასკნელი ნაჩვენებია ინფორმაციის ზომის შედარებით წვრილ ერთეულ კილობაიტებში. 1024 კილობაიტი შეადგენს 1 მეგაბაიტს, ხოლო 1024 მეგაბაიტი 1 გიგაბაიტს. ანუ იმ ერთეულს, რომლითაც იყო ასახული, როგორც გახსოვთ, მყარი დისკების მოცულობები. ჩვენი სურვილისამებრ შეგვიძლია ობიექტთა სხვა მახასიათებლების ჩვენებაც. თავისთავად ფაილების სვეჩი დალაგებულია ანბანური თანმიმდევრობით. ჩვენ შეგვიძლია საპირისპირო მიმართულებით გადავალაგოთ ისინი სვეტის თავზე name-ზე წკაპით. ხშირად მოსახერხებელია ფაილთა დალაგება შენახვის თარიღის მიხედვით. ასე ჩვენ ადვილად გამოვყოფთ ბოლო ნამუშევარ მასალას. ასევე შეგვიძლია დავალაგოთ ფაილის ტიპის თუ ზომის მიხედვითაც, როგორც აღმავალი, ისე დაღმავალი თანმიმდევრობით. ხშირად გვიწევს ისეთი ინფორმაციის მოძიება, რომლის ჩაწერის ზუსტი მისამართი არ გვახსოვს. ამ დროს ძებნის არის შესავიწროებლად შევდივართ იმ დისკსა ან საქაღალდეში, რომელშიც სავარაუდოდ გვეგულება საძიებო ობიექტი. და ფანჯრის თავზე
მისამართის მინდრის მარჯვნივ, search მინდორში, შეყვავს საძიებო ფაილის სავარაუდო სახელის ნაწილი ან მასში არსებული ტექსტის ნაწილი. შეგვიძლია ცხადია, მთელი კომპიუტერის მასშტაბითაც ვეძიოთ. Start ღილაკი. Როგორც ვიცით, სტრაპგამშვები ღილაკებით. Თუ სამუშაო მაგიდაზე გამოტანილი პიქტოგრამების საშუალებით, ხორციელდება ზოგიერთი ხშირად ხმარებადი პროგრამისა თუ ფაილის გაშვება. ხოლო გზა, რომელიც მისწუდება ყველა ფაილს, საქაღალდესა თუ პროგრამას, start ღილაკზე გადის. აქედანვე ხდება კომპიუტერის პარამეტრების რეგულირება და მისი გათიშვა. Start ღილაკზე მაუსის მარცხენა ღილაკის დაჭერით იხსნება ორსვეტიანი მენიუ. მარცხენა სვეტში მოთავსებულია ბოლო დროს გამოყენებაში მყოფი პროგრამების სია. თითოეული მათგანის დასახელებაზე კურსორის შეყოვნებისას მარჯვნივ გაიშლება ჩამონათვალი ამ პროგრამაში გახსნილი ბოლო ფაილებისა. ეს გზა მოსახერხებელია მუშაობაში მყოფი პროგრამებისა თუ ფაილების სწრაფად წვდომისათვის. მარჯვენა სვეტში ჩამონათვალია ძირითადი სამომხმარებლო თუ სისტემური საქაღალდეებისა, რომელთა მეშვეობით ხდება კომპიუტერის და პერიფერიული მოწყობილობების პარამეტრების მართვა. All programs-ზე დაყოვნებით მის ზემოთ იშლება სრული სია კომპიუტერში დაინსტალებული პროგრამებისა. მათ შორის პროგრამული პაკეტები დაჯგუფებულნი საქაღალდეებში. პაკეტზე წკაპით იხსნება მისი სია. კონკრეტული პროგრამის სახელზე წკაპით კი გაეშვება თვით ეს პროგრამა. ქვედაველში პროგრამათა და ფაილთა საძიებოა, ანალოგიური Windows Explorer-ში ნანახისა. და ბოლოს, ღილაკი shutdown თიშავს კომპიუტერს. მაგრამ გათიშვამდე, მის მარჯვნივ მყოფი ისრით, შეგვიძლია გავშალოთ მცირე მენიუ, რომლითაც შევცვალოთ მომხმარებელი. საჭიროების შემთხვევაში გადავტვირთოთ კომპიუტერი და დროებით დავაძინოთ იგი sleep. თუ კი კარგახნით დასვენებას ვაპირებთ, მაგრამ გამორთვა არ გსურს. დაძინებული კომპიუტერის გამოღვიძება ხდება ერთ-ერთ კლავიშაზე თითის დაჭერით.